ბრძოლა რო ხდება და რომ მიაყაროთ, რომ იარაღმა აქეთ იქით არ იხტუნავს რა. მოკლედ, სულ ორ იარაღზე მაქვს ესეთი ნანახი, ეს არის მესამე. კანიკ S P C 100. ამას სხვანაირ, აი კანიკ 5 5. აი ეს აბრევიატურა კიდე რაღაცა, არ ვიცი, ყუთზე არ ეწერა, მაგრამ ამაზე აწერია. ბერეტასავით არის, ორივე მხარეს აქვს მცველი. შეხედეთ, აქედანაც, აქედანაც, რაც კაია. ტყვიების ამოსაღები მხოლოდ ერთ მხარეს აქვს. მოდი ახლა მე ვაზნებს ამოვიღებ. ხო, რა უნდა მეთქვა, იარაღს მოეპყარით ყოველთვის ისე, როგორც დატენეს. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ იცით, რომ შიგ ვაზნა არ ადევს. თორე თუ ეგეთი რეგვენული საქციელები ჩაიდინეთ, რომ ადამიანს მიშვერა დაუწყეთ იარაღის, ცარიელის, ერთხელაც იქნება გატენილს მიუშვერ და გაისვრით. ასე რომ არ აქნათ ეგეთი რამე რა.